როგორც პოლიტიკური დევნა გრძელდება ამ წუთებში ცნობილი ხდება რომ დაკავებული არის ზურაბ ზვიადაურის სიძე თუ რა გახდა დაპატიმრების მიზეზი ამაზე უფრო ვრცლად ჩვენ შემდგომ საინფორმაციო გამოშვებებში გიამბობთ ქართული ემიგრანტების საზოგადოებას მიმართავენ ერთი ხმას ეხქვია საზოგადოებრივ პროექტს რომელიც გერმანიაში მოღვაწე ჯგუფმა შინმა მოამზადა ჯგუფის წევრები ემიგრანტების სახელით საქართველოს მოსახლეობას მოუწოდებენ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა აუცილებლად მიიღონ პროექტის ფარგლებში შინი საქართველოს მასშტაბით რამდენიმე კონცერტის გამართვასაც აპირებს პირველი ასეთი კონცერტი 24 აგვისტოს არის დაგეგმილი საყოველთაო სტინას არჩევნო დაძაბულობის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი და დროული ინიციატივით გამოდის ჩემი აზრით შინი პროექტის სახელწოდება გახლავთ ერთი ხმა რომლის სახელწოდებაც თავისთავად გულისხმობს ამ პროექტის მთავარ მიზანს შევკრათ საქართველოს მოსახლეობა ერთ ხმად სამი მთავარი გზავნილი ასე ვთქვათ ამ პროექტის გახლავთ პირველი მივიდეთ ყველა არჩევნებზე მეორე ვიყოთ თავისუფალი ჩვენს პირად არჩევანში და მესამე და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი პატივი ვცეთ ერთმანეთის არჩევანს